მიღწევებით ბევრი მიმართულებით გვაქვს საამაყო, თუმცა არავინ დავობს, რომ ამ საგანძურში ნონა გაფრინდაშვილი უკვე ნახევარ საუკუნეზე მეტია ერთ-ერთი გამორჩეულია. მსოფლიოს ხუთგზის ჩემპიონი, არაერთი ოლიმპიური მედლის მფლობელი, უამრავი ტურნირის გამარჯვებული და რაც მთავარია, მეოცე საუკუნის პლანეტის საუკეთესო მოჭადრაკე ქალი. თუმცა ისიც უნდა ითქვას, რომ გენდერული საკითხი ყველაზე ინტელექტუალურ სპორტში ნონა გაფრინდაშვილისთვის შეფერხება არასდროს ყოფილა. ის დღემდე თამაშობს და როგორც თავად გვეუბნება, ვიდრე აზროვნებს, საჭადრაკო დაფას არც შეელევა. მარიამ ბუღაძე კიდევ ერთხელ შეგვახსენებს მსოფლიო ლეგენდის 68 წლიან სპორტულ გზას. ეს ჩემი სამყაროა ჭადრაკი. ჭადრაკმა შექმნა ჩემი სახელი. დღემდე დავობენ, ვინ არის პირველი მოჭადრაკე ვაჟთა შორის, თუმცა ქალთა შორის ნონა გაფრინდაშვილის პირველობა სადავო არასდროს გამხდარა. 12 წლის იყო ბათუმში გამართულ მოსწავლეთა რესპუბლიკურ პირველობაზე მისით მწვრთნელი ვახტანგ ქარცელაძე რომ დაინტერესდა. ამ დღიდან, ორ წელიწადში, ქალთა შორის თბილისისა და საქართველოს ჩემპიონის ტიტული მოიპოვა. პირველი დიდი აღიარება კი 21 წლის ასაკში მოვიდა, როცა ელიზავეტა ბიკოვა დაამარცხა და მსოფლიოს ჩემპიონი გახდა. ძალიან ადვილად მივიღე ეს ამბავი, იმიტომ დარწმუნებული ვიყავი რა, არ ლაპარაკობდი ხმამაღლა, მაგრამ მზად ვიყავი მსოფლიო ჩემპიონებისთვის. აი იქ უკვე რაღაც სასწაული ხდებოდა, სანამ გადმოვიდოდი საქართველოს ტერიტორიაზე, მატარებლით მოვდიოდით, სუბაკანზე ვიდექი, იმიტომ რომ მატარებელი ყველგან ჩერდებოდა, საცარ უნდა გაჩერებულიყო, იმიტომ ხალხი იყო ყველგან რა გამოსული. შემდეგ იყო კიდევ 4 გამარჯვება. მსოფლიოს ჩემპიონის ტიტული 16 წლის შემდეგ მხოლოდ მაია ჩიბურდანიძესთან დათმო. დღეს ამბობს, რომ ეს დღე იყო ორი თაობის შერწყმა. ოდესღაც ვიღაცასთან წააგებ მას, იმიტომ რომ 20 წელია ჩვენ შორის განსხვავება, ყველაფერს თავი დავანებო. მაგრამ ორი თაობის შერწყმა მოხდა, ჩიბურდანიძის და ჩემი თაობის. საცა არც ერთმა მონაწილე თავის საჭარაკო ტალანტი არ დაკარგა. და ამ შერწყმა მოგვიტანა ის 29 წლის განმავლობაში. მსოფლიო ჩემპიონის ტიტული ჩვენი იყო. აქედან წამოვიდა სიტყვა ფენომენი. პირდაპირ ვამბობ, რომ ეს შეუძლებელია გამეორდეს. განსაკუთრებული ემოციით ვაჟთა საერთაშორისო ტურნირებში მონაწილეობას იხსენებს. რეგლამენტთან ერთად მთავარი სირთულე მამაკაცების დამოკიდებულება იყო. მოჭადრაკე ქალებს არ აღიქვამდნენ თანასწორ მეტოქედ. ჭადრაკის დედოფალმა ეს მითიც დაამსხვრია. ძლიერი მოჭადრაკეები ერთმანეთში ორსამო ჩკარყაიმს გააკეთებდნენ და თავის თავს დაშვენების დღეს უქმნიდნენ და მე მიწევდა ყველა პარტიის ბოლომდე თამაში, იმიტომ მაგათთვის ეხლა შევა პატარა გოგოსთან წაგება და ყაემიც არ უნდოდათ. მაგრამ ასე ერთი წელწადზე წელწად ნახევარში უკვე მიმიღეს თავიანთ და გამეადგილდა მე გაცილებით, იმიტომ რომ უკვე სხვანაირად შეხედეს ქალების ჭადრაკს და უკვე სხვა პატივის სისტემა იყო და უკვე თანასწორ უფლებიანი წერი გავხდი მათ. 11 გუნდური და 9 პირადი ოლიმპიური ოქროს მფლობელისთვის ყველაზე საამაყო 1992 წელს დამოუკიდებელი საქართველოს სახელით პირველად მოგებული მსოფლიო საჭადრაკო ოლიმპიადაა. მაია ჩიბურდანიძესთან, ნანა ალექსანდრიასთან, ნინო გურიელთან და ნანა იოსელიანთან ერთად. ქვეყნის სახელით ასპარეზობის უფლებისთვის რთული გზა გაიარეს. დღეს კი ჭადრაკის ოლიმპიადაზე მამაკაცთა და ქალთა შორის საუკეთესო ჯამური შედეგის მქონე ქვეყანას ნონა გაფრინდაშვილის სახელობის პრიზს გადასცემენ. უბრალოდ წარმოუდგენელი იყო, რომ არ მოგვიგო, თან როგორ დაგვიშვეს. ჩვენ არ ქონდა უფლება ვეთამაშო ოლიმპიადაზე, იმიტომ გაეროს წევრი არ ვიყავით შეერ. იმისათვის, რომ ჩვენთვის უფლება მოეცათ, გამონაკლისის სახით სპეციალური ფილმი გაკეთდა დოკუმენტური საქართველოს ჭადრაკის ამ პერიოდში მიღწევებზე, ეს იყო რაღაც ფანტასტიკური მიღწევები. თამაშის გამორჩეული სტილის, სწორი კომბინაციებისა და ასობით საუკეთესო პარტიის ავტორს გამორჩეულად იუგოსლავიელ ველიმიროვიჩთან ყაიმი ახსენდება. პარტია 1984 წელს საუკეთესო დაღიარეს. თამაში მიყავდა მას, მიტევდა ის. ამ თალიანად თელი თამაში ჩემი დაჩვითი მხრიდან უმრავლეს უმეტესობა დაცვის ნაწილის იყო აგებული ტაქტიკაზე. მოჭადრაკეები, როგორც კი ამთავრებდნენ ეს დიდო სტატები თამაშს, წრე შეიკრა და უყურებდნენ ამ პარტიას. და ბოლოს უარაფილი არ დაგვჩათ და დარჩა ფაქტიურად მეფეები. შევთანდით ყაიმზე და მოჭადრაკეებმა ტაშით მოგვილოცეს ამ პარტიის თამაში.
Ես ռաղացա, սայրդուտ առախսոս սաճարագոտ ուրդիրոս։ Հգուր ախեր խեպտակ ովոլդույս խոլապերշի պիրվալովաս, զուստի պասուխի առակուս, թումցա, ծուերու ալեպիս դասապգրոբատ բոճադրակիս թույս աուցիլեբել Psikologiuri mdgradoba, qelas chirdeba. Tu ginda daipqro ragats mtsorvali, ramdeni shlats aris normaluri dapaze. Im dapaze ragatsa sadebiuto repertuari autsilebla tuna kholdes. Grossmeisteris sva mochadrakeebisgan dasvenebis stilitats gamoirchevda. Intellektualuri tamashis rtuli da dazabuli matchebis shemdeg gansatvirtavat sportis sva sakheobebs mimartavda. Rogorski chadrakis მეცადინებას მოურჩებოდი. ან ბილიარდს თამაშობდი, ან პიმოს თამაშობდი, ან ფრემურს თამაშობდი. გასული ვიყავი სულ ხალხში. და ეს ხალხი ყველა ჩემი გულშემატკივარი ხდებოდა უცხოდ. მეოცე საუკუნის საუკეთესო ქალ სპორტსმენად აღიარებულ დიდოსტაც ტიტულებზე საუბარი არ უყვარს. ამბობს, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც მას ჭადრაკმა მოუტანა, ხალხის აღიარება და სიყვარულია. ცხოვრებაში მიღწია ყველა ის მიღწევა შეიძლება და ცოტა შვიდათ უყურებავ ყველაფერს. იცით, სასიამოვნოა, რა თქმა უნდა. ხალხი ჩვენით ხარობდა და ჩვენ კიდე იმ ხალხის სიყვარული და იმ ხალხის დამოკიდებულებით. ეს იყო ძალიან ჭირო კავშირი და ეს იყო ჩვენი ყველაზე დიდი მონაგარი ჩემი თაობის. პირველობას არც ვეტერანთა ტურნირებიც ასთმობს. სანამ შემეძლება დიაზონ დაფასთან და ნორმალურად ვიგრძო თავი, მე ამ თამაშს ვითამაშებ სანამ ვარ ცოცხალი.